It is an honor to welcome so many friends of the United States of America, from government, civil society, academia, business, and the diplomatic community. Today, Georgia faces difficult challenges, but it chooses to face them bravely. Georgia chooses to pursue democracy, build a prosperous economy, and defend its sovereignty. And my colleagues in the American Embassy and I are all proud to spend our summer in Georgia. Minda Andres, Aramholot Mogilotsot, Drevandeli Dre, Magram Madlobagitra, Im Hardach Eristwis, Rats Americam Gamoichina, Am Cheni, Otmoza Tertmetitlis, Damok Ideblobis, Shemdek, Da Romelitz Ovel Driurat, Ide Grzeldeba, Da Ganachlebulia, Meminda Madloba Mogarsenot, Ola im Achal Gazdebistwis, Student Ebistwis, Vince. Dres კიდევ სწავლობს ამერიკაში და იქიდან დაგვიბრუნდება მეტი გამოცდილებით, მეტი ცოდნით და ეს არის ჩვენი ქვეყნის ხვალინდელი დღის ძლიერება. ყველაზე რთულ წუთებში ჩვენს უახლეს ისტორიაში ამერიკელი ხალხი იყო ჩვენს გვერდით და ქართველი ერი ამას არასდროს დაივიწყებს. ჩვენი გმირის სამხედროები ხარდამხარ ებრძვიან ყველაზე დიდ მტერს 21 საუკუნეში საერთაშორისო ტერორიზმს. ჩვენი მრავალსაუკუნოვანი ისტორიისთვის, ქართველი ერისთვის, ყოველთვის თავისუფლება იყო მთავარი ფასეული. ქართველი ჯარისკაცები ამერიკელ ჯარისკაცებთან ერთად სოფლიოს არაერთ წერტილში იცავენ მშვიდობას და უსაფრთხოებას. ჩვენი ქვეყნების სტრატეგიული პარტნიორობა არასოდეს ყოფილა ისეთი მტკიცე და საიმედო, როგორც დღევანდელ დღეს, დღევანდელი ურთიერთობების პირობებში. ეს ურთიერთობები ჩვენთვის არის ძალიან ძვირფასი, ამიტომ გულწრფელად გილოცავთ ამ ღირსშესანიშნავ დღეს.